Ida vertfel magazal mebi tu corept curier secuzatia halambeps izi burna de gagat snopt. Tragedia tfilishi vazi subanshi irtertisat xorebeli corpusis lifti shaxtashi chavardnishe dega duri adamiani daiguba ubedurisham tkhola mashin moxtarodesat tsolkmarma lifti gamoizakha tumtsa kari gaixsna liftis kabinaki im sartulsi ariqo. Mamakatsi shaxtashi chavarda mis taxmarebas meughlet stilobda ra drosats lifti daizra. Iqo tvara lifti teknikurad gamartuli faktse gamozieba daizqo. Detalebs arqovs kurieriits Levan Pantskhava uerteba eters. Levan, ram gamoizva ubedurisham tkhova da ra xteba akhla adgilze? Muscalișulis, cuciazam de bareț, hranomer corpus și androm de mimdinare, obsaga modzeba, mokmada bebiș, ubedurișem, tchavisat, gizemușa, obene, expert criminalist, abi, arsabuli informații, merves, artuzem, schaurebi, solkmari, imkopeboda, liftar, odesat, kamo, izahesk, ari gaiho, da, lift, isk, abinar, mivida, gize, ahal gazrdak, aci, șahci, ceavarda, mistahmare, vas, stil, obda, misi, meugler, omelic, ceavida, pirvas, artuza, da, ceavida, lift, is, șahci, radrosat, lift, amușa, da, da, orive matcani, adgize, da, igupa. Adgize, rogorski, tharit, andromem, da, mi-i dinare, obsaga, modzeba, mokmede, bebi, mașole, ma, gardat, stuili, sol, prisit, scădre, bi, ukoja, mu, asunes, da, gada, asunes, sam, haraulis, expertizi, spiuroși, čuen, ramdeni, mecutisin, vesa, ubret, corpus, sam, hanagobi, stam, zdomares, romeli, sam, bobsrom, androm, de, problema, arar, se vom da, când am gamom dinare, gamge, obi, stuis, armiu, martat. Am găsit și armii martiar, lipti unde găketez. Dar ei problemele. Ar fi dar mane betavi, gata. Ce ați cu da lipti, de ce am urat? Germi, cămari ce am urat, am știut de cum meugle, soli, ce au ide, da se cămari bolată. Ce ați cu da? Indros ce ai toli, deni. Am de nițlis. O să te hot meți lam de o da, chloe bitori. Har de aici vala, ce cămari ma? Lipti, cam. Cam uvardeno, izahia, negri la paragon. Cam uvardeno, lifti șahtaș. Zalian de dihnis corpus se vede, lifti smozvele buliera. Cam scorpus se vede, patara isi, oșe perheba, magim hriu, armușa, opta, da gamuțuales. Mara mai ți mi s-a hedia. Ubeduri șantravis adgze, imkopebian, sacre bugoși, majoritarii deputati, isnis raionis, asove gam gebeli, isini atschade berom, ragahta, ubeduri șantravis mizezi, zust detalebs, gamodzieba da adgze, mative gan martevit, liftis probleme, planda ca și revit, gam geoba și gan schade vașe suli, ariho. Liftis ga umar taubit, muhta e scuela peri, mușaubin, și sa vami sam sahurim, când hedau tu, și e zudulia, și e slaic. Rațe eșeva lift tuiton, da am hanagobis tes, da am hanagobit tschaurebis tes, lifti, are am hanagobis mobula patronobași. Mata aut, helșe grule bebe, kerzo companie, tan, kvalificiul companie, tan, da, nu ce s-a va misa disin jahtenen, mobula patronobas, da, utierce tan hui. Tu, tkvat, hteba isero lifti, ukve amortizebulia, momartuiano bahteba gamgeubepsi. Mosahleoba, armoumartovs gamgeubistuis, samsu harot, liptan da kaufšire bitraime problema zean, šeketeba zean, čana suleba zean, liptis, armoumartuiano bat fixideba urieto sozdaerts els. Dar comunicația ce de gamgeuba sa da amhana gobistau jumar sa da amhana gobas șoris, mat schorul lep șoris, ispela, tauna da kmakofilebulia, ce sa va misat. Tuiton Motrona, liptan dacă au șirebit tuar și mău, dacă am găsit bași, îmi se situat, îmi se situat, ce-am făcut în zvane lot. Este fizicul ăla, tu ești treba, liptebis, șesul ăla. Ჩვენ დავუკავშირდით ჩინაგან საქმეთა სამინისტროს უცხების პრესამსახურში აცხადებენ რომ მომხდარზე გამოძიება დაწყებულია 240 მუხლით რაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს და რამაც ერთი ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. Მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში ლევან ფანცხავა საუბრობდა. Tasavlet საქართველოში stichii ședegeb situlian, otrdrian madlier macar, masamegreloși atasora sămetișenu, bamacioris, sabavșo bagebi, sađaros colebi, sațhorebeli corpusebi, da, kerzo sahlebi, da, aziana. Atelulobit administrațiu, RTU, se electroenergie armie, codeba, și sabamisi sam sahurebi, ahtgenit samușa, obs, utspat režim și ahorțieleben. Im dinare obs, sara lista zusteba. Care am uvărdă, im rămis sahurăm în tliana dahada. Im tridan, arți șuchi, arți telefonii, arți interneti, arți scali.
partise. Sabtche aris, mitorom, memotsqobili ara make zevitxe xedav tkena iatakis ar ari, panderkit aris da chamovarda panjri panjridan is tliana chamovarda is daetsa ig da isits kargi bavshi da mea gadmovedit meore mkharesvara. Cecali albat ar veknebodit. Da mai medez da goni gagvite ketebe qvelaper chveni gamgebeli iseti kalia. Ar datoebs sopels ise da ai mitsi imedi magzak chovrob imitora me shesazlevloba me ro gavaketo es amisi me araperi gamachnia. Shugi ara gvaqs gamortulia 11 Sedi ianuarie, dan 11 ianuarie s-a gămos moaide escari, damiziana ic, ertu xutiz, șiperi aclilie da, im xutiz garda cola daziane bulie da, cola zro aclilia, es sahli, șigni da, ceri chama mingrie da, ecla toki tab max, mimagre buli. Samos administrațiunile te o supui acum de electronică, de dar ce nici gău, samos dar ati administrațiunile te uli, vara u doctor Grisbolos, mi s-a tăiat sula tehnica de electronică, mi s-a debuli, da, slavi stavat. Srulat moagvarebs xalnomaragebis problemasats am etapistvis icit tkveno daakhlobit 1100 sacxorobeli kerzo sakhlia dazianebuli svadasva sakhis dazianeba akhmigebuli aseve aris 37 sajaro skola 38 korpusi sacxorobeli 6 sabavsho baghi garda amisa gvaqs ramodenime dazianebuli avtomobili da nu didi da patara zomis mravlat xheebi romlebis ucontrolod etsemoda tu akhlois 2 3 dghishi ukve gamokvetili ikneba surati romlis mikhvitat shegvezleba imis khma tu ra tipis zarale miviget saeto jamshi da rata khebshi egi gamokhato shekhvilia samushao jgupi romelis adgilze ეცნობა სიტუაციას და აფასებს ზიანის მოცულობას, ხარისხს და მასშტაბებს და შესაბამისად დავგეგმეთ კონკრეტული ღონისძიებები, რომლის შედეგადაც უახლოეს ხანებში, როგორც ჩვენი მოსახლეობა, ასევე მუნიციპალიტეტი უნდა დაუბრუნდეს ჩვეულ ცხოვრების რიტმს. Stichiis შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიანი მერეჩიც რეგიონი ძლიერმა ქარმამ მნიშვნელოვნად დააზარალა. დაზიანებულია ასობით შენობა, ელექტროგადამცემი ხაზები და გაზის მილები. Am drum de ათეულობით ოჯახი ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშეა დარჩენილი. Განსაკუთრებით რთული ვითარება იყო ქუთაისში. Მერის ინფორმაციით ზარალის რაოდენობა უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. Პარალელურად კი აღდგენითი სამუშაოებიც დაიწყება. Უაზიანა ქარმა 90% არის გადახდილი სახლის. Ძალიან სწრაფი რეაგირება გააკეთა ქალაქის მერიამ და ბატონმა მერმა სოსო ხახალეიშვილმა უღრმეს მადლობას უხდი ამისათვის. Იყვნენ მოსულები დაკვირდეს დახმარებას. Da, velodebit, mat reagirebas. Ei sunt naționali, samas ormozdat, meti șenoba, aris, hodat, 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 საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ენერგოპროსა და სოკარ ჯორჯია გაზის თანამშრომლები დარწმუნებული ვარ რომ ამიტომ მოგწევს იმის საშუალებას რომ ეს დათვლილი ზარალი გადავიტანოთ რეალურ დახმარებაში და თითოეულ ჩვენ მოქალაქეს აჩვენება მაქსიმალურად შეუსუბუქოთ ის გამოწვევა და ის პრობლემა რომელიც მათ დღეს მონაცემებით გააჩნიათ. Stichiis შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს გურიის რეგიონში. Სპეციალური კომისია ზარალს ითვლის ამ დროისთვის სამივე მუნიციპალიტეტში ბუნებრივი აირის მიწოდება აღდგენილია, თუმცა ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის რამდენიმე ოჯახი. Შესაბამისი სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. Ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით დაზიანებულია დაახლოებით 400-მდე საცხოვრებელი სახლის სახურავი, ასევე ერთი ადმინისტრაციული შენობა და ორი ტაძრის სახურავი. Ყველა შესაბამისი უწყება მობილიზებულია და მუშაობას განაგრძობს საგანგებო რეჟიმში, რათა პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში დროულად მოხდეს მათზე რეაგირება. Ბუნებრივი აირის მიწოდება ამ ეტაპზე უკვე აღდგენილია. Რაც შეეხება ელექტროენერგიას, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში რამოდენიმე აბონენტი არის ელექტროენერგიის გარეშე და მიმდინარეობს მუშაობა, რომ დროულად მოხდეს ამ აბონენტების ჩართვაც, ხოლო ჩოხატაურისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში სრულად აღდგენილია ელექტროენერგიის მიწოდება. Ამინდის პროგნოზი დამაიმედებელია სინოპტიკოსების ინფორმაციით საქართველოში ქარი 15 იანვრიდან ჩადგება და 20 იანვრამდე უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი. Როგორც გარემოს ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, ამ პერიოდში ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს. Ამასთან დღეს დასავლეთ საქართველოში უნალექო და ქარიანი ამინდი შენარჩუნდება, თუმცა ქარის სიჩქარე ნელ-ნელა დაიკლებს და გრიგალის კატეგორიის, რომელიც ბოლო 3 დღე ფიქსირდებოდა, აღარ იქნება.
მიდის ამენდი გამოკეთებისკენ, ჰაერის ქარის სიჩქარე, აღმოსავლეთის მიმართულების ქარის სიჩქარე დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით იმერეთსა და სამეგრელოს რეგიონში ამჟამად არის 21 მეტრ-წამამდე, უკვე საღამო საათებისთვის 15 იანვრის ხამის საათებში დასავლეთ საქართველოში მთლიანად ქარი ჩადგება და წყნარია, მინდებია მოსალოდნელი, ასე ვთქვათ, ზამთრის პერიოდთან შედარებით 15-დან 21-22 იანვრამდე, 21-22-ში. Ის ეგრეთ წოდებული ციმბირის ანტიციკლონი, რომელიც განაპირობებდა 9 იანვრიდან 14 იანვრის დღის პირველ ნახევრამდე საქართველოს ამინს, კვლავ შეიმჩნევა მისი მოქმედებების დაწყება და შემოსვლა კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან, განსაკუთრებით ისევ აღმოსავლეთ საქართველოში. ეს შედარებით სუსტი იქნება. Შიდა დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში. ბათუმში ნიკა მელიას მხარდამჭერთა შტაბი შეიქმნა. პარტიის აჭარის ორგანიზაციაში თქვეს, რომ ისინი მხარს ნიკა მელიას კანდიდატურას უჭერენ. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი ლიდერების განცხადებით, მელი არის ის პოლიტიკური ფიგურა, ვინც წლების განმავლობაში ქვეყანაში მძლავრ ოპოზიციურ მუხტს ქმნიდა. ლევან ხაბაიშვილის მხარდამჭერებს პარტიაში კი უკვირთ, რატომ გაქრა ნიკა მელიას მიმართ კითხვები. Ეს ადამიანი უნდა გამოვიდნენ საჯარო. ფალდაზე ქუდაგჭირდება სული საერთაშორისო მხარდაჭერა აქვს მიხეილ სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით ქვეყნიდან გაყვანას. საუბარი მიდის ნიკა მელიას, ნიკა გვარამიას გათავისუფლებაზე და ამ დროს ჩვენ ქვეყანაში შიგნით ეხლა უნდა გქონდეს მძლავრი საპროტესტო მუხტი და არა შიდა არჩევნებს ვატარებდეთ პარტიაში. ხარს უჭერთ ნიკა მელიას, ხარს უჭერს ბათუმის ორგანიზაცია, ახალგაზრდული გუნდი, ბათუმის საკრებულო, აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ჩვენი წარმომადგენლები და იქნება აჭარის ორგანიზაციაში ნიკა მელიას მხარდამჭერი შტაბი, რომელსაც უხელმძღვანელებს მირდატ ქამადაძე. რა დროს არჩევნები იყო, მაგრამ მოცემულობა ესაგობს. ნიკა მელია, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში და მათ შორის ჩვენ პარტიაში გაგრძელდეს თავისუფალი პოლიტიკა და უარი ეთქოს ერთხელ და სამუდამოდ კულისებიდან მართვას პოლიტიკური პროცესებისას, რაც სამწუხაროდ შეინიშნება ჩვენ პარტიაში სხვადასხვა კანდიდატებთან. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი კანდიდატის, ლევან ხაბეიშვილის უკან კულისებიდან, კულისებში დგას ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით გეზერაშვილი და ბატონი ლევან ვარშავაძე. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც გიორგი კირფაძე აპრილში საჯაროდ თავის ფეისბუქ პოსტით მოითხოვა ბათუმში რაიონული ორგანიზაციის არჩევნები, დიახ, ეს ღირებულებითი განსხვავება იყო, როდესაც ბატონმა ლევან ვარშავაძემ გამოაცხადა, რომ პარტიაში დემოკრატია მიუღებელია, ხოლო ჩვენ, აი ეს ხალხი და ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ პარტია დემოკრატიული პროცესების გარეშე წარმოუდგენელია. Ადამიანები ფიქრობენ, რომ ეს უძრაობა, რომელიც იყო პარტიაში და ეს კითხვები, რომელიც არსებობდა პარტიაში ნიკა მელიას მიმართ, თავმჯდომარის მიმართ, ეს რატომღაც ერთი თვისთვის მათთვისაც მიუღებელი იყო და ეხლა მისაღებია და უჭერენ მხარს, ნუ ეს მათი გადასაწყვეტია. რაღაც ინფორმაციების გავრცელება, რაღაცების, მოკლედ, მოგონილი რაღაცების თითქოს ქულების დაწერა არის უხერხული. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე მოვლენებს საფასებენ ქართულ ოცნებაში. სახელისუფლებო გუნდის წევრები აცხადებენ, რომ პარტიას სერიოზული წარუმატებლობა აქვს. საზოგადოების მხარდაჭერის კლებას კი მართველი გუნდი ნაციონალური მოძრაობის მიერ წლების განმავლობაში დაშვებული შეცდომების შედეგად აფასებს. საზოგადოება დღითი დღეს უფრო და უფრო ნაკლები მხარდაჭერით, ასე ვთქვათ, პასუხობს იმ შეცდომებს, რომელსაც უშვებდა ეს პარტია ამ წლების განმავლობაში. შესაბამისად, ასეთ დროს ისინი იწყებენ პასუხისმგებელი პირების გამოკვეთას ამ თვალსაზრისით და ბუნებრივია გარკვეული უკმაყოფილებების ერთმანეთის მიმართ გამოხატვას. არ არის გამორიცხული, რომ მათ შორის აი ეს ჩანაწერი, რომელიც გავრცელდა და სადაც მაგალითად ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი აუგად მოიხსენიებს სააკაშვილს მაგალითად, შეიძლება ეს წენაც იყოს მიზეზი, შეიძლება ბევრი სხვა ფაქტორი იყოს, მაგრამ ფაქტია, რომ იქ ერთმანეთის მიმართ ადამიანებს დაუგროვდათ სერიოზული უკმაყოფილება. ეს ბუნებრივია ნიშნავს იმას, რომ იმდენად დიდია ესკალაციის და გართულების ხარისხი ურთიერთობებში, რომ რასაკვირველია, ეს პარტია იგივე ფორმითა და იგივე შინაარსით ვეღარ გააგრძელებს, რა თქმა უნდა, მუშაობას. გარკვეული ადამიანები, რომლებიც ფინანსირების, ასე ვთქვათ, კუთხით არიან პასუხისმგებლები, შესაბამისად მათ აქვს სურვილი, რომ სადავეები მართვისა ხელში ქონდეთ აღებული. აი ეს არის, როგორც ჩანს, ნამდვილი მიზეზები იმისა, რაც ახლა ტრიალებს მე პარტია. ის რის მოწყობაც უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი ხალხის, საკუთარი ქვეყნის მიმართ, ის ბუმერანგებით მოუბრუნდა მას და კარგად
გასარჩევი და კარგად დასანახია ეს ჩვენი საზოგადოებისთვის, თუ რა პოლიტიკურ მონსტრთან ჰქონდა ადრეც და დღესაც აქვს ჩვენ საზოგადოებას საქმე ნაციონალური მოძრაობის სახით, თუმცა აქვე კარგია ის, რომ ამ პარტიაში მიდის სერიოზული რღვევა, ფაქტიურად ჭაობში მყოფი ეს რადიკალური პოლიტიკური დაჯგუფება სულ ზღაფავს და 2024 წლისთვის არჩევნებამდე ის საერთოდ მიატანს თავს და შეძლებს პოლიტიკურ პარტიად შენარჩუნებას თუ ვერ შეძლებს, ამაზე ძალიან დიდი კითხვის ნიშანი არსებობს. კომპრომატებით ბრძოლა, მოდი დავარქვა თავისი სახელი და რას ხედავთ ახლა? ესე იგი, ერთმა ჩაუწერა მეორეს, მეორე მესამეს, მესამემ ორივეს და ეს ნუ რა არის? იქ არის კანდიდატები, წარმოდგენ, მაგრამ მე პირადად ყავ ჩემი ფავორიტი. მე დავაკვირდები არჩევნებს 28-ია, რეგისტრაციაც უნდა იყოს ისე, რომ ხელი არ შეეშალოს და რასთავრე ღია და გამჭვირვალე პროცესი უნდა იყოს. თუ იქნება განსხვავებული რამე დაფიქსირდა, მე პირადად არ მივიღე, არ ვაღია ლეგიტიმაციას, არ მივცემთ, შევშფოთდებით. გადავინაცვლოთ უკრაინაში. ქვეყნის დედაქალაქი დაიბომბა. კიევში საჰაერო განგაშის ხმა ისმის. კიევის საქალაქო სამხედრო ადმინისტრაციის ინფორმაციით, ოკუპანტები დედაქალაქს თავს რაკეტებით დაესხნენ. უწყება კიევის მოსახლეობას მოუწოდებს საჰაერო განგაშს ყურადღება მიაქციონ და თავშესაფრებში დარჩნენ. მათივე ცნობით, რუსეთის სამიზნე კვლავ ინფრასტრუქტურული ობიექტები გახდა. კიევის მერის ინფორმაციით კი ოკუპანტებმა შეტევა დედაქალაქის დნეპრის რაიონზე განახორციელეს. ომის 325 დღეს მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს ბახმუტისთვისაც. ოკუპანტებმა სარაკეტო იერიში განახორციელეს ხარკოვზე. სამიზნე აქაც ინფრასტრუქტურული ობიექტებია. დონეცკის ოლქისთვის მძიმე ბრძოლა გრძელდება. ბრძოლა გრძელდება ბახმუტისა და სოლედარისთვის, კრემინასთვის, ჩვენი ქვეყნის აღმოსავლეთით მდებარე სხვა ქალაქებისა და სოფლებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მტერმა თავისი უდიდესი ძალების კონცენტრაცია ამ მიმართულებით განახორციელა, ჩვენი ჯარები, უკრაინის შეიარაღებული ძალები იცავენ სახელმწიფოს. სრულ მასშტაბიანი ომის 324 დღე და როგორ შეიცვალა მოცემულობები რუსეთისთვის. ისინი უკვე ერთმანეთს ღრღნიან იმაზე, თუ ვის უნდა მიეწეროს რაიმე ტაქტიკური წინსვლა. ეს მტრის წარუმატებლობის აშკარა სიგნალია და ეს არის კიდევ ერთი სტიმული ყველა ჩვენგანისთვის, რომ მეტი ზეწოლა მოვახდინოთ ოკუპანტზე და უფრო მძიმე დანაკარგები მივაყენოთ მტერს. მადლობა ყველას, ვინც ამას ახორციელებს. ამ კვირაში მოლაპარაკებების წყალობით ჩვენ მოვახერხეთ ჩვენი პარტნიორების მტკიცე გადაწყვეტილების გამყარება უკრაინაში იარაღის მიწოდების გაზრდის მიზნით. მაქსიმალურად ვმუშაობთ იმისთვის, რომ ეს აისახოს რამშტაინის საავიაციო ბაზაზე მომდევნო შეხვედრის გადაწყვეტილებებში. რუსეთი უკრაინის შესუსტებას, ცივილიზებული სამყარო კი ომში მყოფი ქვეყნის მხარდაჭერას აგრძელებს. სწორედ ამ საკითხის მნიშვნელობაზე ისაუბრეს ევროპული კომისიის პრეზიდენტმა და შვედეთის პრემიერ-მინისტრმა ერთობლივ პრესკონფერენციაზე. ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადებით, უკრაინისთვის 19 მილიარდი ევროს მაკროფინანსური დახმარების პირველი ტრანშის გადაცემა იანვარშია დაგეგმილი. ათითვე გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთმა სასტიკი ომი წამოიწყო უკრაინის წინააღმდეგ. ჩვენი უკრაინისადმი მხარდაჭერა ისეთივე მტკიცია, როგორც დაწყების პირველსავე დღეებში და ეს გაგრძელდება ბოლომდე. უნდა შევინარჩუნოთ მზარდი ზეწოლა რუსეთზე. იანვრის ბოლოს უკრაინისთვის 18 მილიარდი ევროს დახმარების პირველი ტრანშის გაცემას დავიწყებთ. ეს არის უდიდესი მაკროფინანსური მხარდაჭერის პაკეტი, რომელიც ევროკავშირის პარტნიორი ქვეყნისთვის მიუწოდებია. ჩვენ ასევე ვემზადებით ქვეყნის რეკონსტრუქციისთვის. მნიშვნელოვანია უზრუნველყოთ, რომ რეკონსტრუქცია მოიცავდეს რეფორმებსა და ინვესტიციებს, რადგან ეს გაუკვალავს გზას უკრაინას ევროკავშირის წევრობისკენ. გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში კი რუსეთის მიერ უკრაინაში ჩადენილი დანაშაულები და აგრესია განიხილეს. ომში მყოფი ქვეყნის წარმომადგენელმა უკრაინის საჭიროებებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ქვეყნისთვის საჰაერო თავდაცვითი შეიარაღება კვლავ კრიტიკულად მნიშვნელოვანია. კაიროში სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა აგრესორისთვის პასუხისმგებლობის დაკისრების მნიშვნელობასაც გაუსვეს ხაზი. უკრაინის სამშვიდობო სამიტის იდეას მივყავართ იქამდე, რომ რუსეთს არ სურს მშვიდობა. ცხადია, ეს მხოლოდ დასავლური საზოგადოების სიმპათიის მოპოვების მცდელობაა, რომელიც სულ უფრო ხშირად აჩენს უხერხულ კითხვებს იმის შესახებ, თუ სად მიდიოდა კიევისთვის მიწოდებული ფული და რატომ ამბობს უარს უკრაინა რაიმე რეალისტურ მედიაციის ინიციატივებზე. ერთი შეხედვით ჩანს, რომ ზეთის ხილის რტოს გვიწვდის კიევი, რა შეიძლება იყოს უფრო კეთილშობილური. თუმცა ნათელია, რომ ამ მშვენიერი ფასადის უკანა
არის ჩამოშლილი სტრუქტურა. საბჭოს ბოლო შეხვედრის შემდეგ, როდესაც რუსეთის უკრაინაში შეჭრაზე მსჯელობდნენ, სიტუაცია გაუარეს და რუსეთის მიერ განხორციელებული იერიშების დიდი ნაწილი სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე მოდის. ეს არის იერიშების 62%. ახლა ბახმუტი და სოლედარი საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრია, რაც იქ ხდება, აჭარბებს მეორე მსოფლიო ომის ყველაზე საშინელ სურათებს. სამართლიანობის აღსადგენად მნიშვნელოვანია შეიქმნას საერთაშორისო მექანიზმი, მათ შორის ტრიბუნალი. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ სანქციები რუსეთისთვის ეკონომიკურად მნიშვნელოვან სექტორზე. ასევე მნიშვნელოვანია უკრაინისთვის სამხედრო დახმარება. პრიორიტეტული საჰაერო თავდაცვის სისტემებია. თუ უკრაინა შეწყვეტს ომს, ის უბრალოდ მოკვდება. თუ რუსეთი შეწყვეტს აგრესიას, ომი დასრულდება. 24 თებერვლიდან გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისმა დააფიქსირა კონფლიქტთან დაკავშირებული სექსუალური ძალადობის 90-ზე მეტი შემთხვევა, რომლებიც იყოფა ორ კატეგორიად: უმრავლესობა როგორც წამებისა და არასათანადო მოპყრობის მეთოდი დაკავების დროს, ძირითადად მამაკაცებზე, და სექსუალური ძალადობა, რომელიც მოიცავს ქალებისა და გოგონების გაუპატიურებას, მათ შორის ჯგუფურ გაუპატიურებას რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიებზე. მნიშვნელოვანია ყველას დაეკისროს პასუხისმგებლობა, ვინც ადამიანის უფლებებს არღვევს. დღეს მე ვთხოვ საბჭოს წევრებს, შემოგვიერთდნენ და მოვუწოდოთ რუსეთს დაუყოვნებლივ გაზარდოს თანამშრომლობა. სანამ ჩვენ მუშაობთ რუსეთის ომის ტალღოვანი ეფექტის შეკავებაზე, ჩვენ ასევე უნდა ვიყოთ ორიენტირებულები იმ საშინელებაზე, რომელიც უკრაინაში ხდება. გვჯერა, რომ ირანი ახლა განიხილავს ასობით ბალისტიკური რაკეტის რუსეთისთვის მიყიდვის საკითხს, რაც საბჭოს რეზოლუციის დარღვევა. მოვუწოდებთ ირანს, შეცვალოს კურსი და არ გადადგას ეს ნაბიჯები, და მოვუწოდებთ ყველას, ვინც მშვიდობის მომხრეა, სთხოვოს ირანსაც იგივე გააკეთოს. Along with our new colleagues on the council. Moldova ჩამორჩება უკრაინასა და საქართველოს ევროპული სტანდარტების შესაბამისი კანონმდებლობის ჰარმონიზაციის პროცესში. ამას მოლდოვის პრემიერ-მინისტრი აცხადებს. გვაქვს წყაროები და ინფორმაცია, რომელიც მიუთითებს, რომ კანონმდებლობის დაახლოების კუთხით ჩვენ ჩამორჩებით საქართველოსაც და უკრაინასაც. საქართველომ და უკრაინამ ეს პროცესი ადრე დაიწყეს და ევროინტეგრაცია პრიორიტეტად აქციეს. ჩვენ უნდა დავეციოთ მათ, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ძალისხმევა ამ ყველაფერს შესაძლებელს გახდის, განაცხადა მოლდოვის პრემიერმა. გვაქვს წყაროები და ინფორმაცია, რომელიც მიუთითებს, რომ კანონმდებლობის დაახლოების კუთხით ჩვენ ჩამორჩებით საქართველოსაც და უკრაინასაც. საქართველომ და უკრაინამ ეს პროცესი გაცილებით ადრე დაიწყეს. მათ ყავდათ მთავრობები, რომლებმაც ევროინტეგრაცია პრიორიტეტად აქციეს. იძულებულები ვართ დავეციოთ მათ, დარწმუნებული ვარ, რომ საერთო ძალისხმევით ამ ამოცანას შევასრულებთ. 14 იანვარს საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე აღინიშნება. ორბელიანების სასახლის ეზოში საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ორკესტრის მიერ შესრულებული სახელმწიფო ჰიმნის თანხლებით სახელმწიფო დროშა აღიმართა. პრეზიდენტმა ეს დღე ორბელიანების სასახლეში სტუდენტებთან ერთად აღნიშნა და მათ სიტყვითაც მიმართა. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, გისურვოთ ამ მომავალ წლისთვის თქვენთვის, თქვენ ოჯახებისთვის და ჩვენ ქვეყნისთვის, რომ ეს იყოს წარმატებული წელი და იმ ყველაფრის მომტანი, რაც ჩვენ ყველას გვინდა ამ ქვეყნისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გინდათ თქვენი მომავლისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს ის ევროპული, წარმატებული და ყველანაირად მდიდარი, არამხოლოდ მატერიალურად, ყველანაირად მდიდარი ქვეყანა, რაც იქნება იმისი საფუძველი, რომ თქვენს მონახოთ ამ ქვეყანაში თქვენი მომავალი და არ ეძებოთ ეს მომავალი სადმე სხვაგან. დავითიან გორგასლიანი 1999 წელს პარლამენტის დადგენილებაში იქნა ჩაწერილი ესეთი ტერმინი, რომ აღდგარიყო დავითიან გორგასლიანი დროშა. ევროპაში მოძიებული იქნა მასალები და სწორედ აი ამ წყაროების საფუძველზე 2004 წელს აღდგა ოფიციალურად ჩვენი სახელმწიფო დროშა. ის თავისი სემანტიკით, თავისი მნიშვნელობით, თავისი აღწერილობით, ეს არის სრულიად ევროპული დასავლური ცივილიზაციის მატარებელი დროშა.
Tarihtan dakavshirebit miulotsvas avtseleps premier-ministri. Dges sakartvelos sakhamtsipo droshis, kartuli sakhamtsipoebriobis ert-erti umtavresi nishnisa da chveni eronuli simbolos dgia. Qelas gilotsavt dghevandel dges ters Irakli Gharibashvili. Rogorc mtavrobis metauri aghnishnavs sakartvelos drosha inakhavs istorias, romelits qela mokhalakistvis tsvirpasi da saamaqva. Dghevandel dghemde mosasvela chvenma khalkhma didi shroma gastia da gvaqs iseti miqtsavebi, romolta tsqalobitats chven vagrzelebs tsinsvasa da uketesi khvalindeli dges shenebas. Სახელმწიფო დროშის დღეს განსაკუთრებული მოწიწებითა და პატივისცემით ვულოცავთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობისა და ერთიანობის მცველებს, ჩვენს გმირ ჯარისკაცებს და მათ ვის მსახურებაზეც ყოველთვის იდგა ჩვენი ქვეყნის ღირსება და ნათელი მომავალი, აღნიშნავს მთავრობის მეთაური. Საზოგადოება სახელმწიფო დროშის დღეს ულოცავს პირველი კანონმდებელიც. Ამ დღეს ჩვენ ვიხსენებთ ჩვენს გმირებს, ვინც სამშობლოსთან ერთად საქართველოს სახელმწიფო დროშას სწირავდა ყველაზე ძვირფას საკუთარ სიცოცხლეს, რადგან მომავალმა თაობებმა ამაყად აღმართონ და დაიცვან ჩვენი სახელმწიფოებრიობის ეს უმთავრესი სიმბოლო. სახელმწიფო დროშა არის ჩვენი ისტორიის, დაუმარცხებელი სულისა და ეროვნული ღირსების ნიშანი. Ყველას გულოცავთ დღევანდელ დღეს და ხუთჯვრიან დროშას ამაყად ეფრიალოს გაერთიანებულ საქართველოში, წერს შალვა პაპუაშვილი. Tradiția არწელს დაირღვა სახელმწიფო დროშის დღე აღნიშნეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. Უწყების სხვადასხვა დანაყოფში დროშის აღმართვის ცერემონია გაიმართა. Tarihtan dakavshirebit droshis aghmartvis tseremoniali gaimarta sakartvelos tavdatsvis saministros territoriaze da tavdatsvis zalebis samkhedro bazebze. Kveqnis eronuli simbolos pativisemis nishnad tavdatsvis zalebis meotkhe kveiti brigadis samkhedro mosamsakhurebma sakhamtsipo himnis fonze sakartvelos droshebis sazeimot aghmartes. Sakartvelos sakhamtsipo drosha aris sakhamtsipos ert-erti umnishvelovanesi simbolo, romelsats chven qvelani Patius მივაგებთ. Სახელმწიფო დროშისათვის ჩვენი წინაპრები სიცოცხლეს წირავდნენ. Ულოცავ საქართველოს მოქალაქეებს ჩვენი სახელმწიფო დროშის დღეს. Საქართველოს სახელმწიფო დროშის დღესთან დაკავშირებით თბილისის საკრებულოს ისტორიული აივნებიდან დროშები გადმოიფინა. Საკრებულოს სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარემ საზოგადოებას დღევანდელი დღე მიულოცა და განაცხადა, რომ სახელმწიფო დროშის დღეს აღნიშნა საქართველოში საერთაშორისო ორგანიზაციები და კერძო სექტორი შეუერთდნენ. 14 ianuarie საქართველოს სახელმწიფო დროშის დღეა და ამ დღეს თბილისის საკრებულო ტრადიციულად აღნიშნავს საქართველოს დროშის გადმოფენით. Წელს ჩვენ შემოგვიერთდნენ საერთაშორისო ორგანიზაციები და კერძო სექტორი, რომლებიც ჩვენს გვერდით თავისუფლების მოედანზე საქმიანობენ. Მადლობა მათ ჩართულობისთვის და ერთობლივად ვულოცავთ ჩვენს მოქალაქეებს ამ მნიშვნელოვან და სახელმწიფოებრივ დღეს. Საგარეჯო ერთ-ერთი ქალაქია, სადაც სახელმწიფო დროშის დღეს განსაკუთრებულად აღნიშნავენ. Ქალაქი დროშებით მოირთო, მოეწყო ჩოხოსნების მსვლელობა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის ფონზე. საზეიმო ვითარებაში აღიმართა სახელმწიფო დროშაც. ცერემონიაში მონაწილეობა კახეთის სახელმწიფო რწმუნებულმა და საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერმა მიიღეს. დავით აღმაშენებლის ქუჩა გალამაზდა, მოეწყო საფეხმავლო ბილიკები გალამაზდა პრემიერ-მინისტრის ინიციატივით, ასევე საახალწლო ნაძვის ხემოირთა. Დღევანდელ დღეს იქნება კიდევ გრანდიოზული ღონისძიებები და კიდევ ერთხელ მიულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს. კახეთის რვავი მუნიციპალიტეტში მოფენილია სახელმწიფო დროშებით, ადმინისტრაციულ შენობებსა და საცხოვრებელი სახლის აივნებზე გადმოკიდებულია სახელმწიფო დროშა. დღეს საგარეჯოში აღმართეთ სახელმწიფო დროშა ეროვნული ჰიმნის თანხლებით. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი საგარეჯო არის ლამაზი და კიდევ მიხარია, რომ ვიღებ ამ ღონისძიებაში მონაწილეობა სულიცა მთლიანად მთელ საქართველოს. Ქვეყნის სახელმწიფოებრიობის ერთ-ერთი მთავარი ეროვნული სიმბოლოს დღის აღსანიშნავად საქართველოს დროშები აღიმართა რუსთავში, სადაც სახელმწიფო დროშები ქალაქის შუა გამყოფი ხიდის მთელ სიგრძეზე გამოფინეს. სახელმწიფო დროშა აღმართულია რუსთავის ყველა ადმინისტრაციულ შენობასთანაც. Სწორედ ამ სიმბოლური დროშით ოდითგანვე ევროპულ რუკაზე იყო საქართველო მონიშნული, როგორც ქრისტიანული სახელმწიფო და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თარიღის აღნიშვნა, მეტი პოპულარიზაცია და მხარდაჭერა, რამდენადაც ეს უწყობს ეროვნული ცნობიერების ზრდას, მიკუთვნილების განცდის ამაღლებას და ვისურვებდი, რომ უახლოეს პერიოდში დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამაშაბლოში აღმართულიყოს ქართული ეროვნული დროშა.
Azerbaijanis Sakartvelos sazvartan 3 kilometrshe mitsisra moqta. Dedamitsis shemstavel metsnierebata institutisa da seismuri monitoringis eronuli tsentris mier gavtselebuli informatsiit mitsisris simzlarem 4.4 magnituda sheadgina. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სახანძრო სამაშველო ძალების დეპარტამენტის მყინთავ მაშველებს უახლესი მოდელის სპეციალური აღჭურვილობა გადაეცათ. სამსახურის მიერ შეძენილი სპეციალური აღჭურვილობა უწყების ხელმძღვანელის მოადგილეებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსთან ერთად დაათვალიერა. Გასულ წელს სამსახურმა 8 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სპეცფორმა და სხვადასხვა სახის აღჭურვილობა შეიძინა. Შესაბამისად, სრულად განახლდა სამთო და მყინთავი მაშველების სპეციალური აღჭურვილობა. Процеси მიმდინარე წელსაც აქტიურად გაგრძელდება. Განსაკუთრებულ სიტუაციებზე რეაგირების მთავარ სამმართველოს მყინთავებს გადაეცათ სრული აღჭურვილობა თანამედროვე ტიპის მყინთავის აღჭურვილობები, რაც საშუალებას იძლევა ნებისმიერ გარემოში 40 მეტრის წყლის სიღრმეში ამოცანების შესასრულებლად. Ეს სრულად გადაიარაღება მიმდინარეობს სამსახურის მასშტაბით, რომელიც მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება. Რაც შეეხება უცხოეთის სიახლეებს, დივერსია თუ ტექნიკური გაუმართაობა ლიეტუვისა და ლატვიის მაგისტრალური გასადენი აფეთქდა. Შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთით ლატვიის საზღვართან მოხდა. Ცეცხლის ჩაქრობა რამდენიმე საათიანი სამაშველო ოპერაციის შემდეგ მოხერხდა. Კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით, ინციდენტის შემსწავლელი სპეციალისტები მილსადენის განზრახ დაზიანების შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ, თუმცა მისი თქმით უახლოეს დღეებში ყველა მიზეზი დაზუსტდება. Latvijas taudacis ministri ki diversijas arga moricxavs da Twitterze cers rom qvela detals gamoiciebe. Tatovebs tu ara tanamdebobas Germanis tavdacis ministri Reuters samtavrobo tsqaroebze daqtnobit amtkitseps rom uqebis khelmzvaneli tanamdebobidan gadadgomas gegmavs. Saagentos tsnobit ministrma gadaqvetilebis shesakheb Germanis kantslers uqve atsnoba. Tavdacis saministro spikerma ki gavrtselebul informatsias ch'ori utsoda da damatebiti kommentari ar gaaketa. Დაბრუნდეთ საქართველოში, გურიაში კალანდა იზემეს. დღესასწაულთან დაკავშირებული ღონისძიება უზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შემოქმედის ეთნოგრაფიულ სივრცეში გაიმართა. Ჩატარდა ტრადიციული კალანდასთან დაკავშირებული რიტუალები, გაიმართა ქორეოგრაფიული კონცერტი და თეატრალური პერფორმანსები, მოეწყო ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვაც. Სპეციალურად კალანდისთვის გამოაცხეს გრანდიოზული გურული ღვეძელიც. კალანდის დღესასწაული გალა კონცერტით დასრულდა. Da, calandova miulotso, ჩვენ გურულებს და სრულიად საქართველოს, ასევე ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც დღეს საზღვრებს გარეთ იმყოფებიან, მინდა უსურვო ბედნიერება და კეთილდღეობა. Ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს ექნებათ შესაძლებლობა გაეცნონ იმ ტრადიციებს, გურულ ტრადიციებს, რომლებიც ასოცირდება კალანდასთან და უკავშირდება მას. Da, ასევე მონაწილეობა მიიღონ იმ რიტუალებში, რომლებიც კალანდასთან არის დაკავშირებული. Ჩვენი საყვარელი გურიიდან გილოცავთ კალანდას, დღეს აქ ტრადიციების დაცვით ძალიან ბევრ სტუმართან, ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად აღვნიშნავთ ჩვენს ტრადიციულ დღესასწაულს და იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი საღამო, ბედნიერი საღამო იქნება და ყველას დაამახსოვრდება პოზიტიურად. გურიაში 15 იანვარი განსაკუთრებული დღეა. Მოგესწრებათ, ეს არის კალანდობა, როგორც ასეთი ტრადიციულად და მინდა დიდი სიხარული, დიდი სიყვარულით სრულიად საქართველოს, გურიას, ყველას მიულოცხოს. Ბედნიერი და აღტაცებული ვარ, რომ აქ ვიმყოფები ამ ლამაზ სოფელში. Მადლობელი ვარ, რომ მომეცა კალანდას აღნიშვნისა და ამ ლამაზი რეგიონის ტრადიციების გაცნობის შესაძლებლობა. Საჩხერის თეატრის დასმა სპექტაკლი „ნატურის ხე“ წარმოადგინა. დამდგმელი რეჟისორი გიორგი მეტონიძეა. სპექტაკლის პრემიერა 2022 წლის ივნისში გაიმართა ფესტივალზე თეატრალური იმერეთი და ნომინაცია საუკეთესო სცენოგრაფია სწორედ ამ წარმოდგენამ მიიღო. Პავლო იაშვილის სახელობის საჩხერის თეატრმა სეზონი კულტურის სამინისტროს დაფინანსებით შეძენილი ახალი სასცენო განათებით გახსნა. ჩვენ გავაგრძელებთ ასეთი თეატრალური დასების ხელშეწყობას 2023 წელსაც და სწორედ მათთვის სპეციალურად დავაფუძნეთ სიღნაღის მუნიციპალიტეტთან ერთად სამოყვარულო დასებისა და კულტურის სახლების თეატრალური დასებისათვის ეროვნული ფესტივალი. Გვინდოდა რომ მაყურებლისთვის გვეთქვა რომ ამ ფორმით ჩვენი სპექტაკლით მაინც საბოლოოდ დაარჩეთ
ადამიანებად საკუთარი თავის შევანჯღრიოთ, გადავაბიჯოთ რაღაც საზოგადოებრივ ზეწოლას და ამ პრინციპებიდან გამომდინარე ვიხემძღვანელოთ. Ახალი წლის დღეების ფარგლებში ინიცირებული ღონისძიებები ხელვაჩაურში ფოიერვერკით დასრულდა. Მანამდე კი მოქალაქეების წინაშე გიორგი ცხადაძე და ბენდი ასევე ნუცა თოხურია წარსდგნენ. დღის განმავლობაში ღონისძიებაში მონაწილეობას ადგილობრივი ანსამბლები და ინდივიდუალური შემსრულებლებიც იღებდნენ. Პრემიერ-მინისტრის ინიციატივით საქართველოს 60 მუნიციპალიტეტში სახელმწიფო ღონისძიებები უკვე გაიმართა. Საახალწლო დღეების ფარგლებში ღონისძიებები კვირას ლანჩხუთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებში გაიმართება, ხოლო 16 იანვარს პროექტი სენაკის მუნიციპალიტეტში დასრულდება. ძალიან კარგი კონცერტია, უერთოვიდა ხალხი და რავი, იმედი ასულას კონცერტები იქნება და ყველა გავარდავთ ყოველთვის. ეს არის ბერიწეების მანეჯი დამზადებული ღვინო, წარმოდგენილი გვაქვს ღვინო, ჩილი, მურავები, რომელიც საკმაოდ გემრიელია და ძალიან დიდი დაინტერესება მოდის ხალხისგანაც. დაინტერესებული არის როგორც აქაური ხალხი, ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე უცხოელები ძალიან დაინტერესებული არის ჩვენი პროდუქტებით და ძალიან გვიხარია და იმედი ასე გაგრძელდება და უფრო მეტად იქნება ხალხი ჩართული. პრემიერ-მინისტრის ორგანიზებით მიმდინარეობს აღნიშნული ღონისძიება. დღეს საახალწლო ღონისძიება დასრულდა გრანდიოზული კონცერტით. დიდი მადლობა თითოეულ ორგანიზატორს, მობრძანებულ სტუმრებს, ჩვენს მოქალაქეებს და რა ვიცი, მე ვგო კარგი განწყობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ ძველი ახალი წლის დათრობას.